მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვიმყოფებით ორბელიანის მოედანზე და უნდა მოვინახულოთ კახეთის ტრადიციული მეღვინეობის სასტუმრო ორბელიანი რეზიდენსი, სადაც განთავსებული არის მზის სისტემა, მზის კოლექტორების სისტემა. ეს არის მზის პანელები, რომელიც იძლევა ელექტროენერგიას, არამედ არის ცხელი წყლის სისტემა, ანუ მზის კოლექტორებს ეძახიან ამას, რომელიც მზით აცხელებს წყალს. Და შემდგომ ეს შეგვიძლია მოვიხმაროთ როგორც ცხელი წყალი და ასევე დაუერთოთ ცენტრალურ გათბობის სისტემას. ეს სისტემა გაკეთებულია ჩვენი პარტნიორის მიერ, APM სისტემის მიერ და მოდით უესტუმროთ მას და ნახოთ თუ როგორ გაკეთდა ეს სისტემა. გამარჯობა ზაზა, როგორ ხარ? გაგათვალიერებული. წამო, წაგვიძახი აბა, გვანახე რა გვაქვს გაკეთებული ამ სასტუმროში. მოგვიყევი ახლა აქ რა არის დაყენებული? ეს გახლავთ. ჭვიანი საფავე, როგორც ხედავთ, 4 ქვაბი გვყენია. აქედან ორი კონდენსატორი 45 კილოვატიანები და ესენიც 45 კილოვატიანი ქვაბები არის. გვაქვს ორი ბოილერი, ბოილერი 2, ბოილერი 1. ამაში ხდება მოდუღება უშუალოდ ცხელი წყლის, რომელსაც მოხმარებელი მოიხმარს როგორც აბაზანაში და ამაში ხდება ჰელიოდან წამოსული, ესე ვთქვა, ენერგიის, ესე რა ქვია, დაგროვება, აკუმულირება ხდება. როცა ეს მიაღწევს სასურველ ტემპერატურას, აგერ მომზადეთ. მე 45 გრადუსზე როდესაც წავა, ამეგეს ავტომატურად ჩაირთვება, გათიშავს აბსოლუტურად ყველა ქვაბს და აქედან ხდება ყველა ქვაბის, ასე ვთქვათ, დაგროვილი ენერგიით მომარაგება. ზაზა, ეს ამარაგებს ამ სასტუმროს რამდენ ნომერს? აქ 12 ნომერია. 12 ნომერი არის სასტუმროში, ხო? და ამასთანავე იქ სადაც ეს ცხელი წყალი ჭირდებათ, ხო? ანუ ფაქტიურად ამისი მიზანი არის, რომ სასტუმრო მოამარაგოს გათბობით, იმიტომ გათბობის სისტემაზე არის დაერთებული და ამასთანავე ცხელი წყლით მოამარაგოს, ხო? ცხელი წყლით მოამარაგოს. გარდა ამისა, სართულებზე ჩვენ გვიყენია სპეციალური Wi-Fi თერმოსტატები, არის სპეციალური აპლიკაცია. აი ესე შედი ხო, ახლა მაგალითად ორბელიანის მარჯვენა მხარეზე ვიყოფებით, ხო? შევა გვიჩვენებს, რომ ახლა 23 გრადუსზე მიმდინარე ტემპერატურა შიგნით ახლა არის 23 გრადუსი. ახლა მე შემიძლია აქედან ცვლილება შევიტანო, ჩავთო და გაეშვება კონკრეტული ქვაბი. შემიძლია აქედან გავთიშო. აბა გაუშვი კონკრეტული ქვაბი. აი შემიძლია ახლა ჩავთო, ახლა ცეცხლი აი თუ მაშინ ქვაბი უნდა ჩასახვა ახლა საკვებულად. აა ეს ბოლოდ გათიშული ქვაბი. აი ახლა ჩაირთებოდა ყველა ვარიანტი ერთ-ერთი პომპა. ამერე გავიდეთ ახლა უკან. ესე იგი მარჯვენა მხარე ავიღოთ. ბლოკირება მოხსნათ. აი. აი. აა, აი, ჩაერთო. პომპა ჩაერთო, ტუმბო ჩაერთო, უკვე გეწოდება ცხელი წყალი. ახლა გავთიშოთ, ახლა არ არის საჭირო. და ავტომატურ რეჟიმში ქთავს კონკრეტულ ქვაბს. ეს დაახლოებით აი ეს სისტემა, ეს აპლიკაცია, ეს რა ქვია, წარმოებს 20%-იან შეღავათაცებს რა. ფაქტიურად შეუძლია საქართველოს სოფლისტების მეწერტილი და დაკონტროლოს. ნების მეწერტილი და დაკონტროლოს, რა ქვია, დათუთრა და მიგე. გარდა მაგისა, თუ ინტერნეტს რაღაცა მოუვიდა და არ ხდება კავშირი. ჩვენ რა აქ ვინც იქნება სპეციალისტი დაუტოვეთ ხელის მართვის პულტი, ხო, თუნდაც აქ იძულებით შეუძლია ნებისმიერი პოზიცია გაუშვას, გამიგე. ან მაგალითად რომელიღაცა ქვაბი მწყობრიდან გამოგვივიდა, ხო? ჩვენ როცა ესეთი ტიპის სასტუმროებს ვაკეთებთ, ხო, 30%-ით ქვაბს მეტობით ვიღებთ, იმიტომ რომ სანამ სერვისი მოვიდა, ქვაბს გაარემონტეს, მომხმარებელი რო არ დაზარალდეს, მიხვდი რა ხელები რესურსი აქვს, ასე ვთქვათ, რა. და ამიტომ აქედან შეუძლია ხელით ნებისმიერი პოზიცია გაუშვას. ეხლა ანუ ეს არის ფაქტიურად, ასე ჩვენ ვეძახით, ეს ჭკვიანი საქვაბეების სისტემა, ხო? კი ბატონო. ანუ რაში იგულისხმება ამ სიჭკვიანეში? სიჭკვიანეში ის იგულისხმება ყოველ სართულზე, ყოველ ოთახში აყენია Wi-Fi თერმოსტატები. ადმინი, ასე ვთქვათ, აყენებს სპეციალურ გრადუსს და რომ მიაღწევს ის სპეციალ თემისა და დაყენებულ
temperatura ავტომატურად თიშავს კონკრეტულ ქვავს, კონკრეტულ ტუბოს, კონკრეტულ სართულს. Და ანუ გამოდის ეს ქვავებიც რაღაცა კონკრეტულ რომელიღაც სართულს ემსახურება. ემსახურება, რა თქმა უნდა. აი ხლა მაგალითად ამას აწერია. აი ქუსამი, ქვავი მესამე მარცხენას ხარისხს ემსახურება, ეს ემსახურება მარჯვენას მეორე მესამე სართულს, ისინი ემსახურებიან ცხელისწყლის მოხვარებას. ძალიან საინტერესოა და რაც ყველაზე მთავარია, ამაზე გაქვს დაერთებული მზის კოლექტორები. მზის კოლექტორები. აი ეს არის ყველაზე საინტერესო. აი აბა გავიდეთ, გავიდეთ იქიდან. აი ეს არის ჩვენი მზის კოლექტორები. ათი პანელი გვაქვს გადაფარებული. და რატო გვაქვს გადაფარებული? გადაფარებული, იმიტომ გვაქვს, რომ ძალიან დიდი ტემპერატურა მოდის, ვიცით რომ პანდემია სასტუმრო დატვირთული არ არის და ამდენ ცხელ წყალს უბრალოდ ვერ შევინახავთ. სადღაც 120 გრადუსზე არის ცელსიუსით. ანუ გამოდის, რომ ესე იგი თუ ვერ დავხარჯეთ ცხელი წყალი, ცხელი წყალი ყველა ვარიანტში უნდა გადაეფაროს. ანუ უნდა გადაეფაროს სისტემას, რომ გადადუღება არ მოხდეს, ხო? გადადუღება არ მოხდეს, ხო, წყობიდან არ გამოვიდეს. ხო, ანუ ფაქტიურად ჩვენ ახლა გადადუღებაზე ეს გავეთქვი, ხა პანელს თვითონ არაფერი არ მოდის, სპილენძის არის აწყობილი, ვერ ხდება. აი AM სისტემა, ეს სისტემა ფუშტება. აჰა, გასაგები. რა თქმა უნდა, ამ სისტემას დაცვის სისტემები აქვს, აქ არის საფეთქებელი კლაპანი. აქ როგორც ხედავთ, სამსვლიანი კლაპანი აყენია, თუ უკუსლის კონტურში 70 გრადუსი უბრუნდება ჰელიოსისტემას, ჰელიოსისტემას. უკვე დიწრეზე მიდის ესა, გადის ჩქაროსნულ ბოილერში, და ალბათობა იმისა, რომ ცივი წყალი მოუშვა, ცხელი წყალი მოუშვა, მოხვარებელმა დიდია, გამიგე? როგორც კი მოუშვა ცხელ წყალს, ან ცივ წყალს, ამით ხდება უკვე გაგრილება. მმ. მოხდით რა შეას? კი. გამიგე? უკვე 70 ცელსიუსი არის წყალი კი არ უბრუნდება ჰელიოს, უბრუნდება 50-იანი, გამიგე? მმ. ხო, აი ეს გუჩერეს კონკრეტული ციფრი ახლა. ანუ იმის გამო ახლა გადაფარებული გვაქვს ჩვენ. მაინც 40 გრადუსი. მაინც 40 გრადუსი. ახლა ეს რო არის იყოს გადაფარებული, აქ რა ტემპერატურა იქნება? 95. ხო? ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ცხელი წყლის, ასე ვთქვათ, მოთხოვნილება სრულად აკმაყოფილებს 90%-ით, 90-95% დაკმაყოფილებს ცხელი წყლის მოხვარ. ზაზა, ყველაზე მთავარი კითხვა ახლა თუ რა შეღავაც აძლევს ეს ამ კონკრეტულ მომხმარებელს, ხომ? ვინც ეს სისტემა დააყენა. ანუ ის იქნება ეს ახლა ცხელ წყალთან მიმართებით თუ გათბობასთან მიმართებით? აი ახლა მე მოგახსენებ, გათბობასთან ეს სისტემა გვაძლევს ზუსტად 20% დანაზოგს. ანუ ზამთარში გაზის დანაზოგს გვაძლევს, რაც შეეხება ზაფხულის სეზონისათვის გვაძლევს 90-95%-აც კი. ანუ ეს ცხელ წყალზე. ცხელ წყალზე. ეს დაახლოებით 1000 დათვლილად დაახლოებით 1700 ლარია თვეში. ეკონომია. თვეში, ანუ ეს გასაშუალებული ეკონომია არის 1700 ლარის ოდენობით. კი ბატონო, და აღების პერიოდსაც გეტყვით თუ. კი და აი რა ჯდება მსგავსი სისტემა და სისტემა ახლა 10 ცალი პანელი დღევანდელი ფასებით რო ვიანგარიშო თავის ის მაგის აწყობა პანელის ჩამოტანა დამონტაჟება აი გოფრირებული მილების მიყოლა აუცილებლად აი ესეთი მილი უნდა მივიდეს ამ მილის ხმარება არაფრით არ შეიძლება ამ სისტემის აწყობა დაახლოებით 50-55000 ლარამდე ჯდება. ანუ დაახლოებით 50-55000 ლარი არის ამის ბიუჯეტი და ყოველთვე გვაძლევს 1700 ლარს ლას, ხო? რაც ახლა უხეშად რო გადავითვალოთ არის სამწლიანი უკუგების პერიოდი. 3-3.5 წელი უკუგების პერიოდი. ფანტასტიკურია, ძალიან მაგარია ეს და ყველაზე მთავარი კითხვა, რასაც ჩვენი მომხარებელი აუცილებლად იკითხავს, რა მოვლა პატრონობა ჭირდება, ანუ სერვისი ჭირდება ამ სისტემას და რამდენად, რა ვიცი, რაღაცა მოწყობილობები გამოდის მწყობრიდან და ასე შემდეგ. ანუ მათი სამუშაო რესურსი რა არის? სამუშაო რესურსი რა არის? ყურადღება ჭირდება პირველი, რომ წნევა არ დავარდეს, მუდმივად რა იყოს ეს წნევის ქვეშ და არ უნდა აი სპეციალური ტუმბო უნდა იყოს აუცილებლად UPS-ის ქვეშ. ჰმმ. დენისყარო რო გაითიშოს, წარმოიდგინეთ ახლა ზიან ამიჩი, გამიგეთ? ფაქტურად არ მოხდება ცირკულირება, მოხდება და გადახურება და გაფუჭდება. ამიტომ უნდა იდგეს UPS-ი და აქ ვინც იქნება ახლა ამ სამსახურში, უნდა მიაქციოს წნევას, გამიგეთ? და უნდა მიაქციოს გადადუღების პროცესს. მეტი არაფერი მოსახურება ამას ეცემა. ანუ რაიმე თულ ასე ვთქვათ ხა, ამასთან არის დაკავშირებული. ძალიან კარგი. ახლა აქ შეუძლია შეცვალოს, რომ მაგალითად 45 გრადუსზე რო ავიდეს ტემპერატურა, მაშინ დაიწყოს ჰელიონ გამოშვება წყლის, გამიგე და ასე შეცვალოს 40-ზე, რო ჩამოვარდება, გაჩერდეს ეს ტუბო. ანუ მოდუღება რო წავა 45 გრადუსზე, მაშინ ჩაერთვება ეს ტუბო ამ წყალს, წამოიღებს რეზერვში, ამ ბოილერში, რომელიც
შეიძლება ენერგიის გენერაცია და მეორე ბოილერში რომელიც არის უშუალოდ სამანაო წყალი, ცხელი წყალი ჩაუვლება. აჰა. აი ეს არის თელიტის ჩემი სისტემა. მშვენიერი და რამდენი ხანი ჭირდება ამ ყველაფრის დამონტაჟებას? ჰელიო სისტემების მონტაჟს დაახლოებით დაჭირდება 2 კვირა, რაც შეეხება ასეთი ჭველი საფობის საწყობასაც 2 კვირა დაჭირდება დაახლოებით, ხო? და ეს ახლა ამ კონკრეტულად ამ ობიექტის შემთხვევაში გაკეთდა, ოდესაც შენდებოდა ალბათ, ხო, სასტუმრო? კი, შენდებოდა. აქ ახლა როგორც მოგხსენდება, ცოტა პატარა ადგილი აქვს. მე მინდოდა ტონიანები დამეკვირა ესეთი. ტონიანი ბოილერები არ დაეთი ამიტომ ასე ტრიერებზე გადავედი, მაგრამ დაუმატე ჩარსული ბოილერები წინდა. აჰა. შვენიერი. ძალიან კარგი. დიდი მადლობა.